GPI Holdingi Ucrainis da Ucrainele colegebis khvardasaqirad 25000 euros gadarichs kompaniya atskhadebs rom Venisa da zgo jgupis didi ojekhi Ukrainele kolegebis dasakhmareblad ertiandeba aghsanishnavi rom Venisa da zgo jgupma Ukrainele kolegebis da mati ojekhebis dasakhmareblad spetsialuri fondi shekmna da 5 milioni euro gamqo damatebit GPI stan ertad am fondchi jgupis tsevri 50000-amde kompaniya da 25000-amde tanamshomeli sheitans tavis tsrils. Საქართველოს უნივერსიტეტი უკრაინის მხარდას ეჭირა და 1 მილიონ ლარს გადარიცხავს, როგორც უნივერსიტეტის გავრცელებულ ინფორმაციაში ანატკომის სტუდენტების, კურსდამთავრებულების, ლექტორებისა და ადმინისტრაციის სახელით საქართველოს უნივერსიტეტი თანადგომას უცხადებს უკრაინელ ხალხს. Ucrainis მხარდამჭერ კამპანიაში ჩაერთო RMG-ს, კერძოდ კომპანია შეუერთდა საქართველოს პირველი არხი საქველმოქმედო ტელემარათონს და წითელ ჯვარში 100000 ლარი გადარიცხა. Ucrainel studenteps romlebis TSU-ში სწავლობენ და იმყოფებიან საქართველოში საერთო საცხოვრებლით უფასო სარგებლობა შეეძლებათ. Ამასთან უნივერსიტეტის გადაწყვეტილებით 2021-2022 სასწავლო წლის გაზაფხულის სემესტრში მათ დაენიშნებათ სტიპენდია. დახმარება ასევე გაეწევათ იმ უკრაინელ სტუდენტებს, რომლებიც დასასვენებლად იმყოფებოდნენ საქართველოში და უკრაინაში მიმდინარე საომარი მოქმედებების გამო ვერ გაემგზავრნენ სამშობლოში. ისინი უსასყიდლოდ შეძლებენ ისარგებლონ TSU-ს საერთო საცხოვრებლით. უნივერსიტეტი აცხადებს, რომ საქართველოში მყოფ უკრაინის მოქალაქეებს TSU-ს მოკლევადიან სასერტიფიკატო კურსებზე სწავლაც უსასყიდლოდ შეეძლებათ. Არქი უკრაინის მხარდასაჭერ კამპანიაში ერთვება კომპანიამ უკრაინისათვის 150000 ლარი გამოყო. საიდანაც 50000 ლარი უკრაინის ეროვნული ბანკის სპეციალურ ანგარიშზე კომპანიამ უკვე გადარიცხა. ამასთან კომპანიის ინიციატივით ანგარიშ ნომერი შეიქმნა, სადაც არქელების დიდ ოჯახს უკრაინის მხარდასაჭერად თანხის გადარიცხვა შეუძლია. არქელების მიერ ჩარიცხულ თანხას კომპანია გაორმაგებს და უკრაინის ეროვნული ბანკის ანგარიშზე გადარიცხავს. Bauchta tansatsmis brendma Spilow matsarmoe Ukrainistvis kampaniis farglebshi Ukrainel bavshvs pirbadebi da tansatsmeli gaugzavna rogorc BMG's Spilow's dampuznebelma Sopochkhaidzem ganutskhada am etapistvis Ukrainashi 1.5 tansatsmeli gaagzavnes. Farmadeposa da GPC-s ertobliui gadatsqvetilebit sakartveloshi mqopi titouli ukraineli mokhalake Farmadeposan GPC-s humanitarul aslarian vouchers miigebs, rogorc kompaniebshi ganmartaven jamshi 1 million larze meti ghirebulebis humanitaruli dakhmareba gamoiqopa. Garda amisa Farmadepom Ukrainis mokhalakeebistvis humanitaruli dakhmareba da medikamentebi ukve gagzavna Ukrainashi. Evaxi კლინიკების საჭიროების შემთხვევაში უკრაინის მოქალაქეებს სრულად უსასყიდლოდ დისტანციურად ექიმის კონსულტაციას გაუწევს და გადაუდებელი ამბულატორულ სერვისებით მოემსახურება. Ucrainelebs მომსახურების მიღება Evaxis 33 კლინიკაში შეეძლება. Ამასთან უკრაინულ ენაზე იმუშავებს Evaxi კლინიკების call center-ი და webgirdi. Ucrainelii halkis dasakhmareblad kidev erti startapi ertiandeba Copeshon ma Ukrainashi bostneulis tsukatebi da naturaluri chirebi gaagzavna rogorc BMG's Copeshonis dampuznebelma ganutskhada Ukrainashi sruli maragi gaagzavnes. Cartul importior companias Gagra Plus romosats Europidan spirtiani da energetikuli sasmelebi shemoqts uset Ukrainis omis gamo Europashi gartulebulma sakhmeto da sazgvo logistikan problemebi sheukna. Როგორც კომპანიის თანადამფუძნებელი გიორგი მახათაძე ამბობს, პრობლემები ლოჯისტიკის ჯაჭვის გაძვირებას და ტრანსპორტირების შეფერხებას გულისხმობს. მისი თქმით, ომის მიმდინარეობის პერიოდში სახმელეთო ლოჯისტიკა 30%-ით გაძვირდა. თუმამდე ევროპიდან ლოჯისტიკა 4300 ევრო ჯდებოდა, ახლა ფასი 5500 ევრომდეა გაზრდილი. Compania Europa Bet საქართველომ ამავე დასახელებით ახალი პროდუქტის ლუდის წარმოება დაიწყო. Როგორც კომპანიაში აცხადებენ, საწყის ეტაპზე ლუდი 12000 ცალი ბოთლის რაოდენობით აწარმოებს და მისი შეძენა მსურველებს Glovo Service-ს უკვე შეუძლიათ. Განვითარების შემდგომ ეტაპზე კომპანია პროდუქტის ჩაშვებას ბარებსა და რესტორნებშიც განიხილავს.